Chebian tumtza distanțirne, Nica Meliam Taramuazreb, Tanerta Dahali Opisi da Ikira Varat, Morigi da Pirisbere Bismize Zigahda, Erti Plangi Meores, separatismis Mtzdelobepsia Deneșauleps, Tabis Mhriv, Nica Melias Mokavshirebi, Partias Ahal Management, Miscomunicația și da Ert Pironul Gadec Otelebepsis Deben Braz, Mivatuara Sakme, Ikam Derom, Opil Tavș Domares, Damis Mokavshirebs, Partis Hemzhuanelobam, Kundi Sabolo da Atovebinos, Politicos Tabis Nacelik, Arkovli Gadec Otelebis Mirebas, Arga Moritz. Orat gaqopili naționalului mozdrobis shesheb upro mets Salome Labadze moguiqveba. Chatardes tamjdomaris akhali archenebi. Akhali tamjdomare 11 septembers isurves 30 yanvars miigres kidets. Nikamelia Levan Khabeishulma daamartsxa. Me dges gitsvdit megobrobis khels. Chemi mtavari amotsana gavertiandet გავერთიანდეთ საერთო მტრის წინააღმდეგ. Ჩემი ბრძოლაში, ჩემი პარტიაში, რომელსაც ერთიანი ნაციონალური მოძრაობა ჰქვია. Აქ თითქოს ჯერ კიდევ ყველაფერი რიგზეა, თუმცა არჩევნებიდან ორ თვე ნახევრის შემდეგ პარტიის ძველი და ახალი თავმჯდომარეები მუშაობას ერთ სივრცეშიც კი ვეღარ ახერხებენ. ნიკამელიამ მისამართი შეიცვალა და ცენტრალური ოფისიდან აქ სარაჯიშვილის ქუჩის ამ სახლში გადმოინაცვლა. ძალიან მომწონს ოფისი, მათ შორის შემიძლია დავპატიჟო, დავათვალიერებინო და საუბრობდეთ მოიწონება. Ცენტრალური ოფისიდან უკვე სტუმრების მისაღებადაც მზად არიან. მას მინძელი კი მხოლოდ მელია არ იქნება. პარტიის ყოფილ თავმჯდომარეს აქ წევრების ნაწილი და მათ შორის ახალგაზრდული ორგანიზაციის წარმომადგენლების გაყვნენ. ამბობენ, რომ ცენტრალურ ოფისებში მათთვის ყველა კარი დაიხურა. ახალგაზრდულის ოთახი, რომელიც იყო ამ ოფისში, გააუქმეს და იქ საკუთარი დაცვა შეუშვეს. შესაბამისად, ახლა რაიმე სივრცის არსებობაზე პარტიაში ცოტა უხერხულია მათგან საუბარი. ბოდიში, მაგრამ უანომერა შოს და მე ერთი აზრი ვერასდროს ვერ გვექნება და ერთი შეხედულება ვანომერობიშვილი არ მიმაჩნია არც ამ პარტიის და არც ამ ქვეყნის მომავლად. დისტანცირების მთავარ მიზეზად მელიას ჯგუფის წევრები ვანომერობიშვილს ასახელებენ. ამბობენ, რომ ხაბეიშვილის უკან სწორედ მერაბიშვილი დგას, თუმცა პარტიის დატოვებას მაინც არაპირებენ და კოალიციური მოდელით მუშაობას ურთ. ერთ-ერთი ვინც მელიას ოფისის გახსნა დაუფინანსა ბაჩოდორიცია. თუ ვინმე არ იზიარებდა იქ მერაბიშვილის პოზიციას ან სხვა დანარჩენის, რაღაცნაირად კეთრონები აღმოჩნდნენ ახლა და არ არის ესე ხა ერთ პიროვნული მართლობა ხა ერთხელ და სამუდამოდ უნდა დაასრულოს. ხა კოალიციური მართლობა არის, მე ვფიქრობ, კლასიკური მაგალითი, მათ შორის ჯერ პარტიაში უნდა ვაჩვენოთ, თუ როგორ შეიძლება განსხვავებულ პლატფორმებზე მყოფმა ადამიანებმა შევძლოთ გაერთიანება ოლიგარქიული რეჟიმის წინააღმდეგ. Რას ნიშნავს კოალიცია პარტიის შიგნით? ნაციონალური მოძრაობის ახალი მენეჯმენტისთვის ეს გაუგებარი აღმოჩნდა. ხაბეიშვილის გუნდის წევრები ამბობენ, რომ მელია წაგებას ვერ ეგუება და პარტიის სახელით თავს ისევ პარტიას ესხმის. აქაც არაფორმალურ გავლენებს ადასტურებენ. არავის არ აუთქვამს, რომ უნდა დატოვა ოფისი ან გახვიდეთ, თუმცა ჩვენ დავინახეთ იქ ადამიანები, რომლებმაც ყუთების ჩალაგება დაიწყეს და წავიდნენ. მათგან განსხვავებით და ამ შემთხვევაში მელიასგან განსხვავებით, რომელიც ეთერებში იჯდა და პირდაპირ ამბობდა, რომ გიორგი ბოტკოველი უნდა გაეგდო მაგალითად პირველ რიგში პარტიიდან, რომ გაიმარჯვებდა. რა თქმა უნდა, არანაირი არაფორმალური მართლობა არ არის. ნებისმიერ ადამიანს შეუძლია ჩართული იყოს ამ პროცესში, მართვის პროცესშიც, გადაწყვეტილების მიღების პროცესში და არა ისე, რომ შორიდან რაღაცა განცხადებები ეაკეთო და პარტია აზიანო. ვისაც უნდა, რომ პარტიის სახელით პარტიას ებრძოლოს და ამით სუსის წისქვილზე და რუსული ოცნების წისქვილზე დაასხას წყალი, დიდ ბოთის ვიხდით, მაგრამ ეს მათ არ გამოუვა და ეს არავისთვის მისაღები არ და ვერ იქნება. ამიტომ ან გაასწორონ ორიენტირები ამ ადამიანებმა, ან მაშინ უნდა ჩვენს მოგვიწევს შესაბამისი ღონისძიებების გატარება. სადამდე მივა პროცესი ნაციონალურ მოძრაობაში და დაიშლება თუ არა პარტია ძველი და ახალი თავმჯდომარეების გუნდებად. გამწვავებული დაპირისპირების ფონზე მედიასთან ჯერ არ ჩნდება ნიკა მელია. მოვლენები ამ დრომდე არც ლევან ხაბეიშვილს შეუფასებია.